შემდეგი მამუკა ყაველაშვილია. თბილი და მოსიყვარულე ბიჭი, რომელიც X-ფაქტორში ოჯახთან ერთად მოვიდა. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანი თუ შეიძლება? მამუკა ყაველაშვილი. გააქვს X-ფაქტორი? შემაფასებს ხალხი. მე როგორ დავიწყო ჩემი თავის ხება. აბა, გისმენთ. შენი განწყობა იყო ისეთი ენერგიული და ძალიან მომართული, რომ ნამდვილად აიყოლია მთელი დარბაზი. მაგრამ ისე იყო ენერგეტიკაც იყო და მონდომებაც იყო და ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის საკმარისი. ძალიან საინტერესო ტემბრი გაქვს. თუმცაღა ვთვლი, რომ იმიჯთან არაშესაბამისი სიმღერა იყო. აქედან გამომდინარე, მე ვერ მიმსჯელებ. გაგვინადგურე რამსტაინი. ახლა კოლეგებო, და სიტყვით. სამწუხაროდ მე გეტყვი არას. მეც ვამბობ არას. ჩემგანაც არა მამ. მიუხედავად ჩემი ძალიან მართლა დადებითი განწყობისა და კითხვა. Nein. Nein. Ein ja, drei nicht. Auf Wiedersehen, Mamuka. Tut am Kasseli Ozi Uri. Ja, sind wir nicht.